Modis. Modis. Vamos, ahí, jamón, ahí. Magas geht ich heavy, mehr ich rocker.
감을 감지했습니다. 아, 애들 위자차 안 했어요. 애들 위치한 거. 가리단 천식이니단 열쇠를 하고 제위 꽈물이로 찬스괴거나 환자리 거기까지 마그럼 가입바로 쓰입니다. 사과물에 비단 아디스 사전에 비단 아디스 우브랄로 티키다 이미트로 했어 마스레블로 꽈물이 학스 데뷔 그거 찬스 감수하리야 이미트로 사신원이 보기에 시그닛 열쇠를 უ칸 제일 არ 찬 사람. 말 칸자리로 이거 수칸나 살고 가위 됐지. 가위 치고 나 가동 걸어 이제 내 맘이야.
ჭადრი არ აქვს, იმიტომ რომ არაფერი არ ჩანს. არაფერი არ დარჩება. ის სტუდია ნიკიტა კი ნახეთ ნახეთ დათვალი ფიდობა აი ეს არის რაც არის სტუდია ყველაფერი აი ეს არის და თავი ხაც აი ეს არის მაგა ეს ადგილია მაგა აი ეს სტუდია გადარჩა მესმე მაგრამ ბუზი ახაც ფოტო შემოსწია ავილონში აქვს შვიდობა და იქით მინდა გასულ წამოხვალ? კი, კი. იქით უკვე დანაც არ ჩანს არაფერი. რა, ისეთი გასულ. ეს პირველი და მეორე ავილონები უნდა ნახოთ. გავაკეთეთ. ხოში გითაც პრინციპში ხანძრის კერა რა იყოს ხო გამოჩდებოდა მოსკა კომბი რა ეთყვა პირველი ხო წამოწავიდე აქ უფრო ისია ნახე ნახე აქ არ გამოვიდა და ის გავიდა რა სტრანია ეზოში გავიხედავ და ესერი კიდე არ გაჩნდა ხო ალბათ ხო დედა აქვს ნაკლები სტრანგის იმ ხო აი